ჩვენი სამეგობროს იდეაა. ერთად გადავწყვიტეთ, რომ რაღაცა კვების ელემენტი შეგვემატა აქციებისთვის. თან ცხელი წვნიანი გაგვაჯანსაღებდა, ასე ვთქვათ, და თან რაღაცა აქტივობასავითაც არის რა. მე და ჩემი მეგობარი ვამზადებთ და გვეხმარება მთელი სამეგობრო აქ ვინც დგას, ყველამ ერთად გადავწყვიტეთ, რომ რაღაცა ცივ დღეებში ცხელი წვნიანით გაგვემხიარულებინა თუ შეგვეგულიანებინა ეს აქციის მუხტი და პერმანენტული ხასიათი გვინდა მივცეთ, რომ ყოველდღიურად გვქონდეს. გუშინ ოსპის წვნიანი გვქონდა, დღეს გოგრის წვნიანი გვაქვს, ხვალ სავარაუდოდ დავასპოილერებ აქციის მონაწილეებს და ლობიო გვექნება და სხვა დღეებშიც ასე რაღაცა სხვადასხვანაირ იმას შევიტანთ, მრავალფეროვნებას რა კულინერიულს. ყველაფერი არის მოქალაქეების დონაციით, ჩვენი ჯიბიდან გაღებული, ასე ვთქვათ, ჩვენი მეგობრების სურვილით გაღებული თანხა და ანუ ყველაფერი კეთდება ჩვენით. ანუ არანაირი სხვა ორგანიზება ამას არ აქვს, ანუ მხოლოდ ჩვენ სამეგობრო წრე ვაკეთებთ ამ ყველაფერს. საუკეთესო მოფიქრებაა რა,.